რამშვენიერი ამინდია დღეს. მოდით ახლა მე დაგპატიჟებთ ნაყინზე, ყველას გეპატიჟებით. შენ მოდი ხარ? არა, არა. მე ჯერ ვიცურავებ. კარგი რა, რა გჭირს? წამოდი. ზათხარ, წავიდა. როგორია? რაღაც არ გამოვიდა. მოდი კიდევ ერთხელ. ა, როგორ? მარცხნივ, ო, მარცხნივ, მარცხნივ, კიდე ცოტა მარცხნივ, კარგია, კარგია, აი ზუსტად, აი, გაშეშდი. აა, გაწიე შანგალი აქედან, მე შენთვის ნამეტანი გემრიელი ვარ, ასე რომ ჯობია სურათები გადამიღო. ასე არ ჯობია. აპაპაპა, გაჩერდი, გაჩერდი, გაჩერდი. ავტობოტებო, დავიწყოთ ტრანსფორმირება. დარწმუნებული ხარ, რომ ჩვენი პატრონი ვერაფერს ვერ ხვდება? დარწმუნებული ვარ. ვა, ეს რა ხდება, უნდა დავრეკო პოლიციაში. ალო, პოლიცია. ჰეი, მეგობარო, შენ პოლიციელი ხარ? არა, არა, მე არ ვარ პოლიციელი. რა უბედურობაა, დღეს ყველა გიჟი მე მირეკავს. თქვენ არ აპირებთ, აქ მოხვედოთ? ოქრო. დამფარე. მადლობა. ჩამე ბებო, ჩამე, ხვალ მნიშვნელოვანი დღე გაქვს. მიდი ბებო, მიდი, მიდი. ეი, თვალი გითამაშებს. საყვარელო რაგაცი ახლა? არაფერი არ მაწია, ღარიბი ვარ მე, ბომჟი ვარ. ახლა ვითომ დელფინები ვართ. ფუკალოები. ვოა, შენ რა სახში არ გემაცადინია? არა. ნუ მაშინ მე ამოვიღებ ჩემს ნუნჩაკებს. გაიგე, გაიგე. კოდი არ დაგავიწყდეს. არ შეგწევდეს. ტელეფონი ხوار ხჩება. არა, არა. დოკუმენტები ჩადე. კი, ჩავდე. მაშინ კარგია. შეიძლება მე ეს ვარდისფერი? ეს ვარდისფერი? კი, ზუსტად. ბიჭებო, დაელოდეთ ჩემს სიგნალს და შემდეგ გადით. ბიჭებო, მაპატიეთ, ბევრი ლობიოს ჭამა მომივიდა დღეს. მე ვფიქრობ, შენთვის უკვე საკმარისია. ოკეი. ა,
Ау, ისე რაღაც გამოსრულა იმედები. მე ამ მოვლენას ველოდებოდი 10 წელი, 10 წელი. კარგი რა, გუშინ გამომდიოდა და. ეს არის უდაბნოს არწივი. აქ საერთოდ არაფერი არ არის. იქნებ ჩამორამე. არა. იქნებ ტკბილი რამე შეჭამო. არა. შვილო, იქნებ რამე არის ისეთი, რაზეც გინდა რომ მესაუბრო. არა. მას არ უჭამია რამდენიმე დღე. აქედან გამომდინარე ის მალე გარდაიცვლება. არა. სლამაზოკო შედი სახლში. მე არ შემიძლია, მე კლაუსტროფობია მაქვს. შვილო, ბოთლზე თოცა ხურს ვერ მომიხსნი? რა თქმა უნდა მოხსნი. მადლობა. ბიჭო, რა გაყვირებს, გამაგებია. საყვარელო, გინდა შენი გულისთვის მთებს გადავატრიალებ? რა თქმა უნდა, მინდა. აჰა, შენ. რა საყვარელი ძაღლია? რატო არის ასე თბილი ჩემს მიმართ? აზრზე არ ვარ. ჩვენ მენიუ თუ შეიძლება. მადლობა. ამ მოწყობილობის დახმარებით მე შევძლებ წავიკითხო ლამარას აზრები. მოდით ვცადოთ. ნეტარგამე პაროს. მე ვფიქრობ იმ ბიჭს გაეპარა. დრო ძალიან სწრაფად მიფრინავს. მოემზადეთ ბიჭებო. გახსენით ცეცხლი. ორა საყვარელო, თუ ფული გჭირდება მითხარი და მე შენ დაგეხმარები. არა საყვარელო, მე თვითონ უნდა დავდგე ფეხზე და მერე მოგიყვან ცოლად. გაიგე? შენ! გონი შენ ცივდები. ვა, შენ ნათელ მხილველი ხარ. შვილო, ნახე რა ვიპოვე შენ უჯრაში. ერთი კვირა სახლში იქნები. აუ, დედა. გაჩერდი ახლა. შვენიერია. მეტი დრო მექნება რომ გავერთო ჩემს გოგოებთან. თუ თქვენ მოგწონთ ეს მანქანა, მე შემიძლია შემოგთავაზოთ ამ მანქანის ტესტ დრაივ ვერსია. ტესტ დრაივ? მაია, ეს ყვავილი უფრო კარგად აღწერს ჩემს გზნობებს შენს მიმართ. მადლობა, გენა. თქვენ შორდებით, დურაკო. ჩვენ ისე დიდხანს ვართ ამ კუნძულზე. ვფიქრობ, ვერავინ ვეღარ გვიპოვის და მე რაღაც მინდა შენგან. მინდი თქვი, მეგისმენ. ნუ შენ ალბათ ხვდები რომ ჩვენ ვართ ადამიანები და ჩვენ გვაქვს მოთხოვნილებები. უბრალოდ შენი სხეული. მიდი თქვი, მე შენ გიგებ. ამაში არაფერი ცუდი არ არის. მართლა ასე ფიქრობ? კი, და მე გამოგიტყდები, მე შენ ვარს ვერ გეტყვი. დიდი მადლობა. ჰა?
Նամդու դերյում ալուբա, իշտը մի խարյա, ռում գամի գը։ Ակուլա! Վանո, դու դար բիխար, վիսու է ուբնեմի մեկ աչեր դիեխլա։ Հոգործ, իկնը մետավիսու պալիվար։ Ու, գամր ճոբա, գամ է խարդշենի նախվա։ Համար ճոբա, մես աբամքույա։ Ու կացրավա, չեմ եշալա։ Ու արա, մետավիցու է, բի եխլը սիրցխոյլի զգանա։ Եխլակի պատարձալի իսուրիս թայի գուլս։ Համազյադույլ է ռավնդայի խոս, վիղ է թորկ վերցխս, վամատը դրձես, դա խվել ազյում թավարի սայն դումլու ինգրեդիենտի, ռատ չէ ինձ լեմա մետի սիխ ու արուլի։ Մալա։ Սյադա։ Ամ։ Բևրի սիխ արուլի մոգիվի դա։ Ու, դկենի բավշուրա բետնի էրի է։ Ես առարիս չէ մի բավշվի։ Այս տեբելուրի գրավիտացիա։ Տեբելուրի գրավիտացիա ամբոբ, մաշին համազեր ասիտխի։ Մապատիետ։ Ուել ասել լամասը գոգոսում թելմ սոպլի ոշի։ Մադլովա, մամիկո։ Հայիկո, ծադի ախլադը ծավուղ է, շենդաս, դրոզը ծադի։ Միդի, միդի։ Թվալի դա ապաճուն է։ Դա ապաճուն է թվալի դրոզը։ Շիվենի երի դղիա։ Հասակատեպ։ Հասակատեպ։ Հաչեր դի գխվերցամի։ Հաչեր դի։ Ու կարվար։ Արու կարվար։ Ու կարվար։ Արու կարվար։ Ես ռախտեպա, ես եցմ շոբի արոպս։ Եկի մա իկնև գա աչարոտ ես պրոցեսի արմին դա չեմի շվիլի շապի արովիս կուրեմա։ Շվիլով, տավարի ասապոնի արդագի վարդես աբազանաշի, դա իմախ զոր է։ Հատո մանա։ Դա իմախ զոր է շվիլով։ Արա։ Ածի շեն իկնևի բինձուրի։ Շվիլո! Դեց սայրտոտ մեզ շեն գնմին դա բավշվի, մագրամ շեն տույտան խար բավշվի, սայրտոտ առապերի արգասմի շեն! Նայխո, միգի խարգո, մադի, գզովրեմի, մադի! Օմ, շվենի էրի է, ես նաղդատ հոլանդի ուրիխվելի է, ամիցոն է սատղծ նախիվարի կիլո, մադլովա։
Ура-ра-ра-ра-ра-ра-ра, ადამიანები! რა გაწუხებთ? Сул გაღიზიანებული ვარ და ყველაფერზე ნერვები მეშლება. Რა ვქნა არ ვიცი. Მე ვიცი როგორ უნდა გადავწყვიტოთ ეს პრობლემა, უბრალოდ შეგიძლია მცემო. Რა უკაცრავად? Цеме, миди, маград мцеме, до морчеби! Уке чесат гзнов таус? Диан хекимо, ძალიან маград гзнов таус! Моб чандит ховел шам шамбас, то член мога чент! როგორ დამღალა უკვე ამ ტელეფონმა და? აი ხე ყურმელე ბოლო რა გჭირს ბიჭო, რა გჭირს? გაჩუმდი ნუშამი კალი ხელში. მე შენ ისე მიყვარხარ ჩემო იატაკო. მეც მიყვარხარ ვანო. ყურადღება, არ შეინახო თქვენი იარაღი და ფული ბალიშის ქვეშ. ეს შეიძლება იყოს ძალიან სახიფათო. კი, ყველაფერი სწორია. ახლა მომეცე გასაღები. მე, გეგონა შემჭამდი? შეყურებიანო. ჩემო ჯარის კაცებო, ამ საღამოს ჩვენ თავს უნდა დავესხათ პოსეიდონს და უნდა გავანადგუროთ ის. ვაშო, უნდა გავანადგუროთ ის. ვაშო, ურთი გავანადგუროთ ის. ძლიერად, ურთით არ დაზოგოთ ძალები. ალამაზი მზისა მოსვლა. მე მინდა შენთან გადავიღო ფოტო მზისა მოსვლა. ძალიან მინდა გადავიღო შენთან ფოტო და ჩემ შეყვარებულთან. დამანებეთ თავი რა ყოველ დილას მიღებ ამ ფოტოებს. ხო მოკლეს. რა ლამაზად არის დღეს მთვარე. ამის მერე შენ მე ზუსტად დამაფასებ. მიაუ. საყვარელო გაიტანა გარეთ ნოხი და დაფერთხე. ცეცხლი! გამარჯობათ, მე თქვენი ახალი ექიმი ვარ. გიმკურნალებთ. რა გაწუხებთ? ოი, მე აკვირები მაწუხებს. კიდე რამე ხომ არ გაწუხებთ? ოა, და ექიმამდე მადლობა ცდებით. შენი ისეთი ლამაზი ხარ, მე თვალს ვერ გაცილებ, ვერანაირად ვერ გაცილებ. ჩემო სიყვარულო, არ მივდივართ რესტორანში. ეხ მანქანა, შენ ატარებ ადამიანს, მეც ვატარებ ადამიანს, მაგრამ მე მაქვს სული და შენ ხარ ჩვეულებრივი უსულო ჯართი.
გაიგებო სად არის მარსი? არ ვიცი. ეგ ვინ იცის? აზრზე არ ვიცი. აგენ არა? ე ბიჭო რა გინდათ? მაცლით მოფს მას, ჰა? საყვარელო, დახურე პანჯარა, ხმაური შემოდის. ჯესიკას ხმარი ისეთი მშიშარაა, რომ სულ თავს ყოფს მიწის ქვეშ. აი მე რა მშიშარაა, პროსტა. ყელი გაშრა და ასხი დროზე. გაიგო, ნე დღეს ქრისტინა შენზე რას ამბობდა? არა, მომიყევი, აბა რას ამბობდა? აა, არაფერი, დაივიწყე ძმა. ოშენ რახარ როგორ მომატყუე, ვერგიტან, ვერგიტან! ეთ პანჯარა მიბერავს, არ გავცივდე. რა უტანელი ხარ? პარკი გნებავთ. არა, დაგაჩერდეთ თუ ყიდით ამ ჩემნათესავებს ყოველ წუთში, გაიგეთ? დელი 80 წელი მინდოდა ამის გაკეთება. ყველა სპილო ერთდროულად რომ ახტეს, დაიწევს მიწა შენი აზრით. არა, ძმა, სპილოებს არ შეუძლია თახტომა. ის მართალს ამბობს, მაგრამ ერთხელ მე გამომივიდა, თუმცა არავის არ დაუნახია. ჩვენ მივისწრაფით რომ გავანადგუროთ კაცობრიობა. მაშინ ჩვენი პლანეტაც იგივეს ცდილობს. დოკუმენტური ფილმია, გაიწია კამერა. საყვარელო, შენ გიყვარს შოკოლადი? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მე მიყვარს შოკოლადი. მაშინ მე შენთვის მაქვს საჩუქარი. ეს არის ჩემი ახალი მეგობარი შვარცი. ის ამ ღამეს გაატარებს ჩვენთან ერთად. საყვარელო, რაც კი მიოცნებია, ეს საუკეთესო შოკოლადია. ზვირფასო, ამ კაბაში მსუქანი ხომ არ ჩანვარ? და შენ გული არ მოგიბა სიმართლე რომ გითხრა? არა, მითხარი ოღონდ დროზე. მე მოუკალე შენი კატა და დავმარხე უკანა ეზოში. ო, შენ კაბაზე მითხარი, მსუქანს მაჩენს თუ არა? ნუ სად არის ეს ოხერი კონდიციონერის პულტი? ო, არა საბანო, დღეს ძალიან სიცხეა. გემშვი დაბები ჩემო ძმაო, დამიმახსოვრე. კარგადი ყავი ხახო, მე არ დაგივიწყებ. სიხარულო, ყველაფერი რიგზე გაქვს. შენს გამო, შენს გამო მე უკავრი საუკეთესო ჩემი ძმა კაცია. დაფალო. ამბობენ თუ ასე იზამდა შენ ჩიფს შეხები, ისე იგი შენ სუსტი ხარ. ვაშო, ისე იგი მე სუსტი ვარ და დედა ჩემი მატყუებდა. ეხლა მე ვაპირებ გადავიღო სელფით ჩემს საყვარელ გოგოსთან. მე ვიცი რომ მას გაეხარდება, აბა გამოიხედე, გაიღიმე კამერაში. ნუ მიიღე ფოტოს, მე არ ვარ გაკრა სკოლე. ო, გოღოა. ეხლა შენ მიიღე რაც გეკუთნის.
იმეს შენ გადაგიხდი. 3 2 1 აი ეხლა ვის აქვს თავზე დაწრაწული, ა? არიშვილო გააღებირი, ეხლა მომატარებელი, აბა გააღებირი, ჩუხ-ჩუხ მომიდა მატარებელი. აბა რა საქმიანობთ, მოყევით თქვენ შესახებ. მე ნახტი ქართული ვაშკაცი ვარ და BMW მყავს. კარგია, გავაფორმოთ ხელშეკრულება. მესტროულები, დაუმისდე ჯერ. ვაიმე, ბიჭო, რა შავე, ბიჭო, ბრმა ხوار ხარ. ვისა ბიჭო? აბა, ყველა თქვენ პოზიციაზე, მომზადეთ, წავედით. წამოხვიდეთ, არ წამოხვიდეთ. ეს ხაფანგია. დღეიდან შენივლი ფეხით და დაფიქრდი შენ საქციელზე. ყველაზე საშიში ზაზუნა არის ის ზაზუნა, რომელიც ჩემზე მაღალია. ყველაზე მაგარი მანქანა მე მყავს. ყველაზე მაგარი მანქანა მე მყავს. მე მყავს ყველაზე მაგარი მანქანა. გეუბნები რა. გეუბნები შენ, რომ ჩვენ გადაგიხდით? შემაიმუნო. რაღაც თავი მტკივა დილიდან. აჰა, დალი ადამიანი თავის ტკვილისგან. მადლობა. ეი, შენ რა უბერავ? და შენ რა ვერ ხედავ? ჰა? ვა! დაიქნებ კატები, არ ვართ მსოფლიოში ყველაზე თავარი არსებები. აჰა, რა. პრასისულელია. ანუ მაცდება. ვაი მუცელი, მუცელი, ლობი არ მეჭამოს კაბაიც. ბიჭო, ანუ მაცინა, ვაი, ვაი. ვაი, ვაი. ანუ მაცინა, აღარ შემიძლია. აღარ შემიძლია. ბიჭო, ე ბიჭო, ისა უმაგვიანდება. ეხლა მეზობლები, ნეტავი როდის წავლიან აქედან? იქნება და წავიდნენ. აბა გავიხედო. ეხლა შეგვატყობინე ეს, რომ ჩვენ პლანეტას უახლოვდება კაცუნა, კაცუნა. აცი ჩვენი პლანეტა აღარ იქნება, გამშვიდობები. მომკალეთ ვიღაცეს რა მაგარი ბუშტები გაქვს. კარგად მეყოლე. აა
კარგი, კარგი, მე მზად ვარ მივიღო თქვენი შეკვეთა. მე ერთი ბიგმარკი თუ შეიძლება. ვიძეთ! აბიჯო დაკარგე. დაკარგეთ, ვიღაც ეს მამალი. ვიღა დღეს ყინა. იქნებდა მთვარი არის უჯოხო ჩუპაჩუპსი, რა სიტყვი ამაზე. ეს ძალიან გემრიელი ჩუპაჩუპსია, გასინჯეთ მეგობრებო. არა! მიშველეთ, მიშველეთ ვინმე? გომაგარი ვარ ბებო. კი ბებო, კი, ჩემ კარს გავხარ. ოდო! ჰეი, გავაკეთოთ სალათი. კი, კი. ჰეი, დამელოდეთ მაიონეზი არ გინდათ? ბეტო, საიდან მოდის ეს თმები ვა? რა ცხელი პერაშკია? დავდებ აქ, იქნებ გაცივდეს. ჩემი დუნდულები! მიშალეთ ვიღაცა! ჩემი დუნდულები! ჩემი რკინის დუნდულები! ჩემი საშდომი მიშალეთ! რა არის ეს? შენმა ტელეფონმა ისევ გააპრუწუნა. ჰეი, ვინ გააპრუწუნა ბიჭო? შენ თვითონ გააპრუწუნე 100%-ით შენ. ჰეი, სად არის ტუალეტის კახალდი? ისევ საჭდომის გამოცვლა მომიწევს. თუ გინდა იყო გახარებული, იყიდე ახალი საჭდომი. ო, მომკიდე ხელი და გაიმშრალე ჩემი ძახე. გაიმშრალე შენი ხელებით მომკიდე, მომკიდე აიღე. არ გავიმშალებ დღეს სახეს. წყალი კვებავს ჩემ კანს. არა, მოდი და გაიმშრალე. მოდი. გაიმშრალე ჩემით. გილოცავ დაბადების დღეს, ჯოკერ. იცი, კრემი უხდება შენ სახეს. საყვარელო, გადაყარე რა ნაგავი. ჯერ სავსე არა. ჩემ მომზე. მაგარია ძმა, ჩვენ სახურავებს ახლა წაიღებს კარი. ხელი და მეღალა რაღაც. მოდი შევცვალოთ ხელები. კარგი.
დღეიდან შენ იქნები ჩვენ ბნელ მხარეს. ჩემო მოსწავლე. ვაშე გენაცვალე მადლობა მასწავლებელო. ჰე, ბავშვებო, იცოდეთ, ვინ არის ფულის მბძანე, ბელე, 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 მბძანე, ბელე. გილოცავთ ახალ წელს, ბავშვებო, წელს თქვენ კარგად იქცეოდით. ოჰ-ჰო-ჰო! დიდი მადლობა, თოვლის ბაბუა! ბოს, ჩვენის ვიშოვეთ. დაგვტოვეთ ჩვენ. ფიქრობ უკვე დროა, რომ მე შენ გაკოცო, ა? მე მინდა ვიყო ჯარისკაცი, წამიყვანეთ ჯარში, ტანკისტად. ბოდიშ გიხდით, მაგრამ თქვენ ჯარში ვერ გამოდგებით. ყველა წინ გავანადგუროთ ეს თეთრი დრაკონი. იქნებ დამანებოთ თავი. მე დრაკონი არ ვარ, მე დინოზავრი ვარ. მოსაწენია კითხვა, ადგილსაც ვერ პოულობ. უჩი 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 უჩი. ე, ბიჭო, შენ ხო არ გეშლება რამე ვისაყრი პურის ფინჩხებს? ვაი, გასაფხულიც მოსულა, ჩიტებს დაუდებ ცოტა სალას. სად არის ჩემი ლეპტოპი? სად არის? სად წავიღე ნეტა? ბებია! ბებია! ჩემი ლეპტოპი ხო არ დაგინახია? რა? ბებიას კურში არ ეყურება ხმამაღლა? ჩემი ლეპტოპი ხო არ დაგინახია? კაი. ოჰო, მიდი, გაიხადე გიშო, მიდი, მიდი. გაიხადე. მეგობარო, ვფიქრობ შენ ექიმი გჭირდება. არა, რას ამბობ რა ექიმი? ნუ მაცინებ ერთი. ახლავე დაბრუნე ხალკი უკან. ო, მომძანდით. ბოდიშ გიხდით, თქვენ ვერ შემოხვალთ. რატო, რატო, ჩემი თვალები, დამიბრუნეთ ჩემი თვალები. ეჯოთ ხუნელას, როდის აქვს თვალები? მაშინ კეძაღლი მომიწევდეთ, რომ მატაროს. რა
ვაიმე მაპატიეთ, ეს რა მომივიდა, ბოდიში, ათასი ბოდიში, ვაიმე ვიწვი სერცხვილით, ეს რა მომივიდა, მაპატიეთ. ეს ჩემი ტერიტორიაა. და ჩემი ბავშვებია. შემახინჯო კლოუნო. აზაგ დინოზავრი მე შენ დაგირჩიე. კაზაკ, კაზაკ. ეს არ არის სამართლიანი ბრძოლა. ავიქცეთ, ჩკარა. მე ვარ რეპისტი, ძაღლი მყოს კარატისტი, სახშეკრობატისტი, გარეთ კი უშოისტი. იო, მაგარი ვარ. ლურჯი რეინჯერი ვარ. აი, არმჯერა. მე შავი რეინჯერი ვარ. მე ცისფერი რეინჯერი ვარ. ნუ გეშინია, ის უკვე ვერაფერს დაგიშავებს. დამბრუნდი, მე უშენო დარჟე მიძლიახ, მე ას მოგძებნი, მოდი. მე აგხედავ, რომ ჩვენ საკანში მამალი შემოაჯინეს. დღეს ბილით მოხდა ძარცვა, რომელშიც მონაწილეობდა ორი კექსი. ისინი შეარაღებულები იყვნენ კალაშნიკოვის ავტომატებით. წაღებულია დიდი რაოდენობით ამ კექსების გამოსულ პრობლემებია. ეს ყველაზე ტკბილი პუდრაა მთელ ქალაქში. იცოდე შვილო, ყველა კექსები გადაიქცევიან მაფინებად. ეი, ვინ მესეს მიშჩემიხვა, გამომიშვით აქედან, გამომიშვით. წელს ამბობენ, რომ ჩვენ გადავშენდებით, მაგრამ მე არ ვეთანხმები ამ პროგნოზს. ჩვენ რაღაც უნდა ვიღონოთ. მაპატიეთ, გონი მოწამლული ვარ, რაღაც სუდი შევჭამე. ოოო, ჩიტმა დავასკლინტა პოლიციის! ოოო, მე მილიონერი ვიქნები! იშველეთ, გამო... ვის რა შემოთავაზებები გაქვთ, რომ გადავწყვიტოთ ეს პრობლემა? სამეთვალი! ოღმერთო ჩემო როგორ მткиვა? კიდე კარგი რო არ მაქვს? მიამარჩიე! მიამარჩიე მე! მე! მიამარჩიე! აა, არ მომკლა! კიფერცები არ მომკლა! არ მომკლა! ჰე, მეტი დაუკარი შეუტვინო მანქანა! თელი ასილარი ჩავალდე, მიდი დაუკარი მუსიკა. კიდე ერთხელ დამარტყამ
და შენ თვითონ დაუკრავ მუსიკას. მე ამაში დაგეხმარები. ძმაო, ჩვენ ეს დავიმსახურეთ. ეს აპოკალიფსისია. სანტარის ჩემი სათვალეები. შენ მე ქარხნიდან შემიყვარდი და მე შენ არასოდეს არ დაგივიწყებ. კარგად იყავი საყვარელო. კარგად იყავი. ეხლა კი სცენაზე იხილავთ ვეფხვებს, რომლებიც იცინიან. ესმეულად მოსლა! ისევ აპოკალიფსისი! მეგობრებო, მშვიდად! დამეხმარეთ, რომ ვიყიდო კარტოფილი ფრი! ყურდა არ გავს ჰამბურგერი, რომ ვიყიდო, ა? ჩიზბურგერი! მიმდინარეობს სანიტარული გაწმენდა, გთხოვთ არ გაინძრეთ! უნდა დავიკლო, უნდა დავიკლო, ზაფხული მოდის, წვერები კიდია! დედა, მამა, გაიცანით, ეს ჩემი ახალი შეყვარებულია! ზოოპარკში გავიცანით ერთმანეთი, ლუსა ქვია. გამარჯობა, ლუსა. გამარჯობა, ლუსა. ჩვენ ვეღარ ვიქნებით ერთად. შენ უკრავდი სხვასთან. შვიდობით. ეი, მეგობარო, სად მიდიხარ? გაჩერდი, დაბრუნდი. მოდი აქ. შენ მე მომაჭერი კვერცხები, შეურაც ყოფილად გნობ თავს. მე ბაბუას გავეკეცი, ბებიას გავეკეცი და შენს გაგეკცევი. ო. ჰეი, მეგობარო, თავის ტკივილის სამალს მოგცემ, არ გინდა? მადლობა, ძმა. ვარ შენს შიგნით ჩემი შპიონია. Baby, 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 oh, like baby, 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 no, like baby, baby, baby. Dislike. Like. Магария! Лайк! Эхла მე გაჩვენებთ თუ როგორი ბადება ბავშვები.
ნები. ო, საწავიღო ეს ნაგავი. დედა ჩემო მითხრა რომ უნდა გადავაგდო სანაგვეში, მაგრამ არც არ არის აქ სანაგვე. აა, აი ეს შევაგდებ. გესმით ეს ხმა? ეს მუსიკის ხმა ნიშნავს იმას, რომ ქვემოთ არ უნდა ჩავიდეთ და უბრუნდეთ უკან. წავედი. ეი, შეხედე, ადამიანი დგას ჩვენს ქვემოთ. მიდი. მიდი, რასელოდები, მიდი დროზე. არ შემიძლია, როდესაც მიყურებენ. პრინცესა, მე გადაგარჩენ. აკ. გამარჯობათ, თქვენ როგორ წყოველთვის? როგორ წყოველთვის ეს როგორ? ჭიქა სახეში დაწადი აქედან. ეი, პატარა მეგობარო, არ გინდა ტკბილი ბამბა? კი, მინდა. აგერ გამომართვი. მადლობა. შენ მე ვერ გამტეხავ. ვაი! აა, კარგად იყავე. ეი, ძმა, მე შენ გიღებ. მეც გიღებ. მე ორივეს გაგთიშავთ. ჩიკჩირიკ ჩემი ძმა. ყველა მაციეთხელები ზემოთ, ზემოთ, ყველა მაციეთხელები ზემოთ, ზემოთ, ზემოთხელები ზემოთ, ზემოთ, ზემოთ. ეს გვახვაწავება გონი. არ გამაჩეროთ მოკლა მე მაგაციეთხელები. დილის 4 საათია, გაჩუმდებით ბოლო-ბოლო. ჩიკჩირიკ ჩემი ძმა. უიე. გეხვერწებით, გადაეცით მძღოლს. ხურდა გამომართვით. მე ფრანკენშტეინი ვარ. გენდა ამახაზეს ჟენთან ეყოს ნეგურეშკა. მაშინ დაიმახსოვრე ნომერი, ჩაინიშნე და და მერე 5 9 7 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
ახალი იმას თავს ბაბუას გავლახავდა. ყველა ჟენის ზურვილი ასრულდება გადაცვალე. ნასეკებ რადაგიშოვე აი მოდი არ მითოდა არ მითოდა ბებო ვერ გადამიყვან გზაზე რაზია საუბარი დაჯექი აქ მზად ხარ კი ბებო შვიდათ დააკავე მაგ ცხენები დააკავე ბიჭი ვერ გადამაბრუნებ გადამაბრუნე რა მოვატყუე არა
Trali, trali, zatrapot, trali! Matlo bat zmebo! Radginda nagini, tugak sumatsiwari. Radginda lobio, tugareptan aris koho. Gaghe karebi da shema ushwis. Benar pikropta kraha tsutsna uria. Ki, tziteli shliapa aruch teba. Ну чё наргов супле баром шева пасут. Деда, вот каминда арак и арак и моме, арак и арак и минда. מזה שמי מרבלי חן זכן בחר אולת מחרי ועלסה שן גג סופלבה גג את הוארטי זארי סאטנה מודי, סאטנה מודי, סאטנה מודי ראי הרגינדה צצחלי הרגק נבא איסו גזי גם איתישס מציגי בפרובלמה מקס קוימות שווינטית בושטב זברו מי אבא ג'אטוק הריבר? אבא דאום תקיצה אהוב כדר הגינדה קפוצ'טה שווילו צ'ואן מי דיבר צ'אן בבוסטן רצ'ה ביחמה קויו, קויו, קויו! שן רע ארמוק, צונס אס גוגונה בי מברמאוור בן וינחארט מי אדולף היטלר איבר? חייך ונט, דרוזה, שם דגי מי נפוליאון איבר? היטלר תנדאג'ין את אס הרמטור איבר ווי, מרס אחורה לפתר, שייץ לבמובת קירת המצרה קרגי ביצ'י פס, היי ביצ'י, ביצ'י, גינדה גירצ'י סעד הריסס אבטובוס ימדה ניחני היי ביצ'אבו, ואין מויט אנס לוץ? מויטי ג'אירני ג'אירני איסו מה? סקוורלו, רק צ'ירס, רוגור דאדי חר דדו פאס רוגור סונדה, איסו דאדיס
Sunt ca un clau de sus spanaida. Nu e clar as mizam se polistilo. Da meșen. Meșe mi zlieșen gaglaho. I knepșen chem ze zlierihar. Ara. Merci. Ara. Saquare lume sahshivar. Rogor mai are? Isse tsvimda zulebam de dav sveldi. Chemi mesoblisaris. Sadiqavit amdeni khani. Rogorc ikna movida chemi amanati. Madloba. Witcher, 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 Witcher. Witcher, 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 Witcher. Mas mtsare sajdomi aqs. Gadaq de tiket aru arga. Схвенят бавш сакетбен халхис твалцин. Танцуйте скудиания. Ярвар кудияни. О, опа давишалет машин. О, баба. Эхла мешен тангавар кой сакмес. Abba ekhla win gai marjwa o baba. Esraris, prichikia? Madi, madi, vechkhobats madi. Ერთი მოტყუდა. შეიძინეთ ჩვენი ყალბი ფანჯრები და ვერც ერთი ქურდი ვეღარ გაგექცევათ. გაჩერდი, არ გაინძრე. ეხლა ნელა დადეშენ რქები მიწაზე. დროზე. Biçevo, uanotsi sartqela sartsqeus. Biçevo, es araq skitlsi da vaqole. Da qata mi vaqole kide. Hey, megobaro, khomaritsi ratom vart qela es BM animatsiashi tmebis gareshe. Arvitsi. Megobrebo, ekhla unda gavakuo. Ora! Sheikave!
ვაიმე! გონი ლობიო დამწიფდა. Ramin dodak, ristu shamovedi. Mister, tkven tsarvatebuli biznesmeni bzandebit da sul karkhasiadze khart, rogori narchunebt am formas. Es chemi kostumis damsakhureba, ekhla ktkhovt mapatiot. Modiak! Halki tkveni zma ar aris! Соцхлад гагатқавэп. Винхар! Да шэмдэк шэк чам да гадак клапау. Мандарино! Ракаргия, ракаргия! Эй, цади, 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 гайнзари, миди цади! Мой цахла мэра гикна! Jobio, midi, midi, chkaro. Rogers ke dikhla pos gaushoben, egrove gazisatsin angda gochap khutabi gaigera. Ya soba. Sakhvarelo, man gabi gadakhare. Kargi. Машина сагавакетеп. Сакварело Адриа Джер. О, ра каргия, каргия, о, рогор мамцанса, каргия. Росе хвала карет, маршруткаши бомбия. Шен сунели хуархар, бидзия. Састра пуцавидет Америкаши, унда гадаварчино бэври халхи. Работа, о, мэдэ, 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 а! Фу! Рах тэба, эссу хэрхэ пуло, пуах, пуах, овэчо, азр сиарвар! Арабичу, арабичу!
არავისაც შეუძლია ამისგან გადაგვარჩინოს, წადი უშველე თავს. მე მქვი არავის, მე გადაგარჩენთ. შენ საქმეებში შენ დღეს საჯდომებს ნახავ. არა, რა სამბობ, მე ხო სოკოზე მივდივარ. დედა, რატომ ტირი როდესაც ჭრიხავს? იმიტომ რომ შენს მას მაგონებს. ბებიო, დაბძანდით. მადლობა, ბებო, მაგრამ არ მინდა. არა, არა, დაბძანდით, ბებიო, დაბძანდით. არ მინდა, ხომ გეუბნებით, დამანები თავი. აგარ ბაცანდი. ვაიმე, რა მაგარი ნახატია. მე ცხოვრებაში პირველად ვნახე ასეთი მაგარი ნახატი. ეხლა დაამთავრე ხატვა და იმას შემოხაზე რა. ექიმო, მე მგონი რაღაცა მჭირს. თავისით მოგირჩება. ექიმო, თქვენ მართალი იყავით. დიდი მადლობა, ექიმო. საყვარელო, დღეს ჩემი ძმა ჩამოდის. კარგი, საყვარელო. მოგესალმებით, ხალხო. გამარჯობა, ჩემო ძმაო. გამარჯობა. იყვანო შენ? რატო? შენ არ გამაჩერე? აა, ეს უბრალოდ გაჩვენებდი, რომ ძალიან მაგრად ატარებ მანქანას. ნეტო რატო მოვედი აქ? აა, კარგი. ჩემი წამლები. ვახ, ბიჭო. ჰელები დროზე და დააგდე შოკოლადი. მე გითხარი დროზე ხელები მაღლა ყველა. ჭირს, ბრო. გონი რაღაც გული მერევა. ვა, ეხლა გავიგე საიდან ჩთება სპლიყვები. ასოცდახუთი ცხვარი. 26 ცხვარი, 27 ცხვარი. აი მე დიდი კოსატვარეს.
მეგობრებო, დღეს დიდებული დღე არის. დღეს მე აქ დაგიძახეთ, რომ გაგაცნოთ და გაჩვენოთ ჩვენი ლიფტი. კუსია, ჯოხი მომიტანე! შენ ბიძია კუსიავის და უძახე მობილური მომე დროზე! დროზე! მამა, რადიო ჩართე! რატო ასე ჩქარა? მამა, რატო მორტყამ წრეს? იმიტომ რომ ჩვენ მონაწილეობთ რბოლებში, გაჩუმდით ახლა! ბებია, მე მგონი ბოლოს ხდებით ერთმანეთს! ბებო! კაი რა ბებია, რა გჭირს? მე აკადა ვტირი და შენ კიდე როგორ იქცევი? წავედი მე აქედან! მშვენიერია! მივდივარ შენგან, შენ ძმა კაცთან! გათიყავი, შეუიღბლო! ცოლი იმდენად არ მომენატრება, მაგრამ ძმა კაცი მომენატრება! ჰეი, რა მშვენიერი დღეა დღეს! ისევ ცუდი ფეხი დავდექი. მე მენდა! ვარდისფერი ცხენი! გამარჯობათ, თქვენ ამანათი ჩამოგივიდათ! ო, მადლობა. შენ რა ყუთების კოლექციას აგროვებ? არა, მეგობარო, მე აქ სახს ვაშენებ. ცხენი! ნუ გელა, შენი გასვენება შემდეგი იქნება! ჟორა! ДАСЕ! ТИЧУМЕ БИБЛИОТЕКАШИ! САКВАРЕЛО! ГАМОМ ХЕВИ ЦОЛА! РАТКМА УНДА! МАГРАМИ АСЕТИ БЕЧЕДИ МАКС! ის კარგი თანამშრომელი იყო. ის ჩვენ ყველას გვიყვარდა. სურპრიზ! მე ცოცხალი ვარ, ბომჟობა დავიწყე. ამან გაწყენია? შენ ოღონ მომავლიდან, მე მოვედი რომ გამოვასწორო ყველაფერი. ანუ ინტერნეტი არის.
მამაშე. ერა? რა სამბობ, მამიკო? მე უბრალოდ ხევარ. და შენ ამეტანი ბევრი მოგივიდა დალევა. წად დაიძინე. რასაკეთებ? ამდენს თუ გააცუებ, მოკვდები. არა, ბიჭო. რა მომივა? ხანდახან შეიძლება. აი, მოვიდა ჩემი დასასრულიც. ბავშვს ფისი უნდა ამ ბუშში ჩააფსას. კარგია. ვახ. ასე იყო ჩაფიქრებულია სპოკუცი. აი ჩვენც მოედით. დიდი მადლობა რომ მომაცილეთ. ვაიცა, და კოცნა? მე არ მინდა შენი კოცნა. მაკოცე, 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 მაკოცე. რამჭირს? ეთყობა ბევრი ქლორი მომივიდა. ეს ზარცვა, ხელები მაღლა, ყველა! მე ყველაფერს გავაკეთებ, რასაც მეტყვით, არ მესროლოთ! ყველაფერს გააკეთებ, რასაც გეტყვი? მუხლებზე! გამიკეთებ პუდელს! ვეცდები! ჩი მაგარი ბიჯო აქ რაღაც არ არის რიგზე რა ჩამოდი მაკედან ცხენი კი არ ვარ თქვენ აღიარებთ რომ მოკალეთ მარჯვენა ხელით ის ვაღიარებ რომ მე მარცხენე ვარ შანსეთი ლამაზი ხარ მაგარი ხარ. ბოლოს ვიმეორებ, მომეცით თქვენი მართვის მოწმობა. გინდა ბუშტი შვილო. დამინებე თავი შებაღია. შენ ხო გაფრინდები? ის წაგე პასუხს შებოროტო სხველო როგორ მოიქცე ნეტა როგორ მოიქცეოდა мама ჩემი აუს მინე შენს გულს მომშორდი აქედან ხო შეიძლება ერთხელ მაინც ტვინ შეეკითხო? მე შვებულებაში მივდივარ. ეს ბოლო გაჩერებაა. გთხოვ ჩამობძანდეთ, ავტობუსი მიდის პარკში. არის, მე პარკში მივდივარ. I believe I can fly. I believe I can touch the sky. რა კარგი ფისო ხარ? კარგი ფისო. მომწყინდა მარტო.
Ak ra unda pandas? Ez txuenianio, ubralot gotia. Zunelebi! Baxve, burasa txokare gindat? Poni! Dinozauri! Baxvebo, hori satxukari ber mogitanet, magram erti mogitanet, xia paset, aba? Bobika, Bobika, modi txemtan, modi! Bobika, kargi bitxia, kargi bitxia, Bobi! Etrostiz, tkuen zalien lamazib zandebit. Hodat rozega dahtiaketan! Zandiaketan! Zikwaruli, ubitzgebs mamakatsro, manga aketo zgmiroba. Droa me unda zauide. Uwada! Kargi. Titi ma atluba simpati urobicho. Itarakanac, skalbas čams da uvlašeps atamačeps. Bonjour! Ti vidi kargi jo, mčio nije jo, midi, midi, aj, mašakani, ahoše, kargi jo, aj, mantanc, maledec, bravo! E, Frankenstein ivar! Unda dava saplavot, movac hod hvala peri ise rogor sačirua. Ahali sahlija! Ise veseni, hod sa ih stvini! A? Nikoz ih gav stvins. Rari ses! Tkuen ditkhans vegari tsotskhlebt. Tkueni guli kuslshi chavarda. Magari sakme gauhsenit! Ahla unda gad mohde! Oriko ušvalet taas! Ara Gulliver arkna! Oh, rogorda bere bulvar. Rešva mi, modi ha! Eke, aj, gzašivar, modi var, modi var! Ešćven gan mi hilavt zalzetm zime sakmes! Mandilo sanma, unaha tavis šekvarebuls telefonši, messengerši, svagogostan mimo cerebi!
კი, წავიკითხე და ისწერდა ვიღაც უშნო გოგოს. გაიყვანეთ დროზე და დაწვით ის, როგორ შეიძლება მამაკაცის წერილებით საკითხვა. გაიყვანეთ. დგამიშვით არა. კლერი და პონჩიკი. ეკლერ ფთხილად. არა, ეკლერ. ბავშვებო, თქვენს წინაში არის ჩიტი მოლუსკი. დააკვირდით კარგად. მაგრამ როგორ დაფრინავს? უფ, როგორ ციქნა მოვფისე. აუ ბიჭო, მე ისევ ფაღარათი მაქვს. ადრია ჯერ ბიჭებო, ველოდებით. წავიდა ბიჭებო. მეგობარო, იქნებ წახვიდა და დაიძინო. ბიჭი, კიდა გაერთო? გლახა ბიჭი ხარ? მიგლახა, მიგლახა ბიჭი ხარ? მაპატია ძმა, არაფერი არ გამოგვივა. საიტად არის ეს სუნი? ეხ ბიჭო, ეს კანალიზაციის სუნია. არა მოვისუნთქე. აიჰ, არა უშავს, შუქის გარეშე დავხატავ. Всё, როგორც იქნა ვაგზავნი, წარმატება მისურვეთ. იგი საყვარელო არ დამაღალატო. Double kill. Triple. აბა, ხმა დროში წადი და დაწახი და იძინა. მე მეგონა გძინავს და ეს ახლა დაბრკინები მომიწყო. დროზე დაიწინე ახლავე. როჯერს, ჩატში ვირუსი აიკიდა. ო ღმერთო ჩემო. რას შეუკვეთავთ? ой დაგმარელო, აქ სიცხია, ცივი წყალი მომიტანე. ნუ ოკ, კვე ჩემი შეყვარებულია. წადი. სანوار you
თვალების გარაშე ხარ? კი, მე სათვალეები აღარ მჭირდება. მე ლაზერული კორექცია გავიკეთე თვალებზე. მე რა არის კომპტკივნეული? ეხლა შენ თვითონ შეამოწმებ. არა, გთხოვ არა. ვახ, ბიჭო, ისე ვერ გავარჩი ამ ნიღაბში ადამიანის ხისგან. აბა, ვგულაობთ, მეტყევეები. რომელი იქნება შენი პირველი სიტყვა? გურდა არ გექნება ლუდისთვის. ამე ხმარეთ ვინმე მოკროს მილიონი მომეცით გახვეწებით. აჰა, შენ მილიონი. გადააგდე 17 ვერტი, ჩვენ ასე მაგათ ვერ მოვიცილებთ. ოკეი. ჩვენ იერია, მოვიშორეთ. აი, ჩვენ უყურებთ ირლანდიელ კალიბრებს. ისინი ღამე იღვიძებენ და დადიან ნექტარის საძებნად. ირლანდიელის უვლაშებიდან იღებენ ამ ნექტარს. ბაჭია, დამელოდე, ბაჭია. დამონებ თავი ხოშეიცება. ნეო, შენს რა იყოთ მოილაპარაკეთ? ისე უყალაფერი შენ? უყალაფერი შენ და მე? მე ალაფერი? მოიცარხლა ისინი გაიგებენ, ვინ არის აქ ნახდი გმირი? ნახდება იქ ამდენი ხანი? ანა კემბრიჯში მოვეწყვე. შვილო, შენ რა დებილი ხარ? ეცი! მოგესალმებით, დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ იაპ ფასებში საუკეთესო ნაწილები მანქანისთვის. თუ დაგაინტერესებთ, დააჭირეთ ერთიანს. ვიმეორებ ერთიანს. შვილო, ეს შენ ხარ?
ერთი ჰამბურგერი და კარტოფილი. ხურდა არ მინდა. ისე დავიღალე რომ საჯდომი მძრობა. ეი ძმა, არ მიმატოვო. Кис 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 кис. Исеве сулелеби. Ше! Шен бодиш унда мои хадо зма. გამარჯობა გოჩოვიჩ. ვისა ბიჭო, მოდი აქშენ. გამარტი გარით პატარ გამარტი რა დაიმალები. ვაი დიგო. Ноқини, ноқини. Ты ботли гачи. А лакеус гачендился, лакеус. Ах, алгаму мы визагония. Мс мегобарс араფერი არ გამოძდის, მას ხელები სხვა ადგილიდან ეძდება. ეს რა უბედურება, სად არის ჩემი ხელები? ხელები მარტო. თქვენ ავათხართ. ეს რა უბედურება არის, სამთენი ტურისტები ჩამოვიდა. ეი ბიჭებო, დავლიოთ ერთი. კი ძმა, შრომისთვის. კი შრომისთვის. შრომისთვის. შემდეგი გაჩერება ვახტო. ვახტო? მე აქ უნდა ჩავიდე. სამწუხარო დღეს მატარებელი არ მუშობს. გთხოვთ მოცილდეთ პლატფორმას. ეი, მეგობარო, როგორ ახარ? რა საკეთებ? სახში მჟავდები. ეს სურველი უნდა შემისრულო. კარგი, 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 აღნუ შემწო. ერთმეტი საათის შემდეგ არ მყიდით არაგს და ლუც. ლამბერ ლამბერ ლამბერი ვარ და არა დათვი. მჭირდება ფული. რისთვის გინდა ფული? რომ მესამე მსოფლიო დავიწყო ომი. აუ კიდე რა გინდა? აუ კიდე რა გინდა? აუ კიდე რა გინდა? მეგობარო, გამარჯობა. გამარჯოს. მე კენტავრი ძროხავარ. მე როხელები მქონდეს, რომ მოგცხებდი ყურის ძერში. უღმერთო, პურმა საუბარი დაიწყო.
მე ლამბერ ლამბერ ლამბერი ვარ ყველაზე მაგარი მე მიყვარს შავი მანქანა და მაგარი ფეხსაცმელი მე ლამბერ ლამბერ ლამბერი ვარ ყველაზე მაგარი ყველაზე ძლიერი ვარ არავის არ მეშინია მაგარი ვარ და ტარზანი მაგარი ვარ ყველაზე ლამბერ ლამბერ ლამბერი მომზადეთ იარაღი Strapot FBI-ის დახმარება გვინდა. ეს ზამია დამფარე ახლა რა იყო? კიდევ ერთხელ სადაც სროლა. შენ მამას როგორ ესაუბრები შეტუტუცო? ეს შაბათი არის და მე ისეთი ფხიზელი ვარ რომ გული მერება. ეი, მიკი, შენ ცხვირი ხარ? რა ის ცხვირი ვარ? მე კუნინზე ვარ. კუნინზე ვარ, ვერ ხედავ? საყვარელო რაღაც უნდა გითხრა, ჩვენი ბავშვი ისე სწრაფად ვითარდება და იზრდება, რომ ვერღარ ვგებულო ფრაქტება. დედა, ეს მე ვარ, შენი შვილი. რა ხდება? სად არის ყველა ტო? ეს რა უბედურება მომივიდა ზურგზე? მე შენ ისეთ ძალიან მიყვარ ხარ, ალბათ ამ სიყვარულის მიზეზი არის შენი ლამაზი თვალები. მოიტმინეთ! არ მოგკოთ აქ! არ მოგკოთ, მოიტმინეთ! არ ქნათ! ასე შენ ცხვარი ხარ! მე მამა ჩემა Xbox-ი მაჩუკა! მე მამა ჩემა თვალები მაჩუკა! ცხოვრობს ოკეანეს ფსკერზე. გუმუმიშვით, გუმუმიშვით. ბიჭო, გამოიხედა, სად მოდიხარ? დანე, მეტი ადამიანები თავი ვენახარ. შენ ბიჭო, ეს სურთ ხა? ბიჭო, ბამბეშა მომიდა, ბიჭო, ბიჭო. Believe I can fly. ბეტმენ რა მოგივიდა ბოლოს და ბოლოს რა ჭირს? შვიუ, სად არის შენი შარვალი? ჩემო თაკოცუნა მაშაჭამა. ხო, საყვარელო. მოაგვარე ეს პრობლემა. ჰეი, წადი ახლა ქედან. წვის სახაძროს გამოუძახეთ ვინმე მე პანკი ვარ კეცი ფორესტ კეცი მე მაგარი ვარ თუ
გაქვს წვერები, რა გინდა, უფრო მოდაში აღარ არის? ხო, ანუ ასე გინდა? კარგი ბატონო. აი, რა გქონდა წვერები? წინააღმდეგის გუნდი უახლოვდება ჩვენს კარებს. ბიჭებო, სასწრაფოდ კარებთან, არ მიატოვოთ კარები. აცილოთ მანქანა გზიდან! გადაიყვანეთ მანქანა გზიდან! გობა, რომ მე მგონი ჩემს გარშემო ყველა ცხენი გაგიჟდა! მე ეგ არ მაინტერესებს, მე თახვი ვარ! მე მჭირდება შენი სამოსი და მოტოციკლეტი! შემდეგი. რო, რა ჭირს მეგობარო? დედა ჩემი ხშირად კუთხეში მაყენებდა. ონი დროზე ჩამოდი ახლა გელოდებით. ვალა, მოვიდე!